არის მინება ხალხური სიმღერები ისე როგორც აქ გურიაში. ჩვენი შეხვედრის მთავარი ადგილი უძველესი ოდა. Როგორც ყველგან, საახალწლო სამზადისი, აქაც ფუსფუსით, ჟრიამულით, საუკუნოვანი ტრადიციების დაცვით იწყება. Ai როგორ ხვეძელს ვაცხობთ ჩვენ გურიაში, ai ასეთ სამზადში. Ამბობენ, რომ თუ გურული ღვეზელი ჯერ არ დაგიგემოვნებიათ, მაშინ გურიაც არ გინახავთო. Და როცა ეს თქვენს არ შემცდარან. Ყველა კუთხეში ჩემებენ ღვეზელი ჩვენიაო, მაგრამ რას უკაცრავად გურულებს ეს ჩვენი ძალიან გვიხდება. Ჩვენია გურულ ღვეზელს არაფერი არ ჯობია. Ბებია, როდესაც აი დილით ადრე ადგებოდა, არავის არ დაელაპარაკებოდა. Მუცლის ალოცავებს გააკეთებდა და შემდეგ ოჯახის ყველა წევრს მუცელზე შემოავლებდა და იტყოდა: შენი მუცლის ალოცავი აღმაქარს დაბლა წყალს. Ამას სამჯერ გაიმეორებდა და მისი ერთი პატარა ნამცეციც კი არავის არ უნდა მოეტოვებია, რამე თუ რომელიმე ავადმყოფობა, ესე იგი სხვას არ გადადებოდა. ბევრი ავადმყოფი დღესაც ელოდება, რომ ღვეზლობა იქნება და ღვეზელს მუცელზე შემოგვარებენ და ავადმყოფობისაგან გამიყურნებითო. ძველად საახალწლო სამზადისი 40 დღით ადრე იწყებოდა. Მთელი წელი რომ ოჯახს სითბოდა, ჩაუქრობელი ნაყვერჩხალი დაბედებოდა, ცეცხლე აუცილებლად ცხემლის შეშით უნდა ანთებულიყო, რისთვისაც ახალი წლის წინას აღამოს მამაკაცები ტყეში მიდიოდნენ. Ოჯახის ვენტილაცია, ეს იყო წამალი, როდესაც ცეცხლი იყო, ნერვული სისტემა წყნარდებოდა, თვალების ათასნარი დავადება, რომელიც დღეს არის, მაშინ არ იყო. Თუ ვინმეს არ ექნება ცხემლის შეშა, მეზობელი მეზობელს გადაუძახებს. Isidore, ცხემლის შეშა გინდა? Მომეცი ბიჭო ერთი სამი ღერი. Კლარა, ცხემლის შეშა გაქვს? Არ მაქვს, მაგრამ არ მომიტანა, შენც მოგიტან. Ასე იციან გურიაში. გურულები ახალ წელს 14 იანვარზე იმობენ. Ახალი ცხოვრების დასაწყისის კალანდის მთავარი სიმბოლო კი ჩიჩილაკია, რომლის ისტორიის ამოკითხვა რთული აღმოჩნდა. ზუსტად არ იციან რა პერიოდიდან ან როგორი სახით გვხვდება პირველი ნიმუშები. იციან მხოლოდ ის, რომ ჩიჩილაკი გურიაში დაიბადა. გურიაში ასე იტყვიან, ჩიჩილაკი ხვავი და ბარაქა არის. ძველად ზეგი მეზობლის ბავშვი ჩუმად შეიპარებოდა სახლში, აიღებდა ამ ჩიჩილაკს და იმ მეზოში ჩადებდა, სადაც რაიმე პრობლემა იყო, ვის შვილი არ ყავდა, ვის რაღაცა ავადმყოფი ყავდა და რაღაცა და ვიც ნახავდა იმას ჩაიფიქრებდა და ყველაფერი შეუსრულდებოდა. ბასილის წვერები წმინდა ბასილის სახელს უკავშირდება და ალბათ გაქრისტიანების დროს უნდა დამკვიდრებულიყო. ძველია მორთული ხის სიმბოლიკაც, რომელიც ნაყოფიერებას უკავშირდება. ფიქრობენ, რომ ჩიჩილაკი თავისი ბურბუშელებით მზის სხივებსაც განასახიერებდა. ჯოხის გამოთვლას ძალა სჭირდება. ამიტომ როგორც წესი, მას დღესაც მამაკაცები ამზადებენ. თორმე ამ პროფესიას ადრე ბევრი ეუფლებოდა. ოსტატის პოვნა ჩვენთვის რთული აღმოჩნდა. მაინც ვიპოვეთ და მის გასაცნობად ოზურგეთის ისტორიულ სოფელ შემოქმედში ჩავედით. Სამუშაოდ ბევრი არაფერი სჭირდება. Გადარჩეული ჯოხებით 61 წლის ბაბუამ ტრადიციული ჩიჩილაკი უნდა დაამზადოს. Tots ყველა სხვანაირად თლის. Ყველას თავისი რიტუალი აქვს. Ის შინაური თხილისგანაც კეთდება, მაგრამ მოსაჭრელად ვერ იმეტებს. Რამდენიმე წუთი და მზად არის. პრაქტიკული ცოდნა და გამოცდილება ყველაზე კარგი მასწავლებლები აღმოჩნდნენ. გივი ბაბუ 30 წელია ამ პროფესიას ეუფლება. Უფრო სწორად კი მასთან ერთად ცხოვრებას სწავლობს. ასე ხდება მაშინ, როცა საქმეს დიდი სიყვარულით ეკიდები. აუცილებლად საქმე თუ არ გიყვარს, ვერ გააკეთებს. სიყვარულით თუ არ გააკეთე, აგი არ გამოგივა ლამაზი. აი ეს ძველი ტრადიცია ახლაც სამეზობლოში, აი მეკლე რომიდის მეაქვს ჩიჩელაკი ოჯახში და ის ხონჩაზე უდევს ტკბილეულა ყველაფერი და უკაკუნებს კარებზე, იქიდან ეკითხებიან რა მოგაქვს, რა მოგაქვს, შვიდობა, სიკეთე, სიყვარული, კეთილდღეობა, ჯანმრთელობა. Mere diasakhlisi ughebs kar shedis ojakhshi da mere keipoben da tkbileulit damshvenebuli natris khe adgils natsvis khis gverdit igaveps titkos titouli detali teli kutkhis istorias itevs ori khe ori akhali tseli
და როგორც გურულები იტყვიან. გურულებზე ბედნიერი ხალხი არ არსებობს, ორი ახალი წელი აქვს. ძველი თაობისთვის კალანდა მაინც ყველაზე ზღაპრული დღესასწაულია. და როცა გურიაში გზაზე ერთი კაცი ჩიჩილაკით ხელში მიდის. ეს ნიშნავს, რომ ისე როგორც ადრე, ახალ წელს, ახლაც ძველი რწმენით, სიყვარულით, სიხარულით, ბარაქით და იმედებით ელოდებიან.